მიოსალმე ჩვენს პირველ სტუმარს გია ვოსკი. შემოგვიერთდება, მოგესალმებით ბატონ გია, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მოვისმინეთ ბიუროს სხდომას, მოვისმინეთ ოპოზიციის და ესე ვთქვათ NGO-ების განცხადებები მთელი ამ დღეების განმავლობაში. Გარდა იმისა, რომ ამ კანონს მათ შარშანზე წელსაც კონკრეტული იარლიყი მიაკერეს, ამ იარლიყის მიღმა არსებობს კიდე რამდენიმე საკითხი, რომელზეც ისინი საუბრობენ. Მაგალითად, როდესაც შედარება მიმდინარეობს აღნიშნული კანონპროექტის ევროპულ კანონმდებლობასთან, რომელზეც რამდენიმე ქვეყანაში მართლაც მიმდინარეობს ამაზე მსჯელობა და აქტიურად განიხილავენ, საუბარია იმაზე, რომ ამ კონკრეტულ ქვეყნებში კონკრეტული ქვეყნებია დასახელებული, რომლისგანაც რულად განწყობილს მიიჩნევს ესა თუ ის ქვეყანა, მაგალითად თუნდაც საფრანგეთი, და აქედან შემომავალ დაფინანსებას მიიჩნევს საფრანგეთი. ასეთ ქვეყნებში დასახელებულია რუსეთი, ირანი, თურქეთი და ასე შემდეგ. აი, ეს არის ერთ-ერთი კონკრეტული საკითხი, რაზეც აკეთებს ოპოზიცია აქცენტს, რომ როდესაც არ არსებობს ესეთი კონკრეტიკა ამ კანონმდებლობაში, ეს აჩენს მათი თქმით საფუძვლიან ეჭვს, რომ ეს არის დასავლეთის წინააღმდეგ მიმართული კანონპროექტი. Раз упасухабдит конкретно нам сакитхс. Могесалмебит кабатонтеа, мевесалмебит თქვენ მაყურებელს, სვენელს, რომელიც უხვად ყავდა და მე და პირველ რიგში ხაზი გაუცვა იმას, რომ საფრანგეთის კანონის პროექტი განმარტებით ბარათში უსვა აკეთებს აქცენტებს ამ საკითხებთან მიმართებაში და მართებულიც არის. იგივე შეიძლება ჩვენთანაც ითქვას, მაგრამ კანონი არავითარ შემთხვევაში არ განსაზღვრავს კონკრეტულ ქვეყნებს და გრადაციას, არც საფრანგეთის, არც ამერიკის შეერთებული შტატების და არც ევროდირექტივაში ეს არ გაითვალისწინება. ეგ ერთი. მეორე, რა პრობლემაა განსაკუთრებით ახლა გამოჩნდა, ზედაპირზე ამოვიდა ეგ თემა, რა პრობლემაა არასამთავრობო ორგანიზაციისათვის წარმოადგინოს აი ამ მიღებული დაფინანსების მიმართულებები. რა პრობლემა, ამაზე ვერაფერს ვერ ამბობენ, რუსულია, დაუჩემებიათ და დამთავრდა. ეს ბადებს ძალიან სერიოზულ ეჭვს იმასთან დაკავშირებით, რომ ესენი, რასაც რუსულს ეძახიან, ეს არის რუსეთის მიმართ ეკონომიკური სანქციების არდაწესება და პრაქტიკულად აი ამ საომარ ფიზიკურ დაპირისპირებაში არ შესვლა. ეს თქვენც კარგად იცით და ყველა ოპოზიციამაც ნებისმიერი პოლიტიკური გემოვნების მქონე ადამიანმა კარგად იცით, რომ სხვა არაფერი ყოფილა. იყო მესამე თემა კიდე, რომ თითქოს საქართველო არის ტერიტორია, რომელსაც რუსეთი იყენებს სანქციების გვერდის ასავლელად, რაც არ დადასტურდა. ხა ეკონომიკურ სანქციებში რო არ შევდივართ, მაგის თაობაზე განვაცხადეთ. ომში რო არ ვიღებთ მონაწილეობას, უხეშად ვამბობ უტრირებულად, თორე თუნდაც ეკონომიკურ დაპირისპირებაში შეხვიდე, ეს აუცილებლად ფიზიკურ დაპირისპირებას განაპირობებს მთელი რიგი ნიუანსების გამო. თქვენ თუ გეკნებათ ამაზე შეკითხვა განმარტავ. ესე იგი, რა გამოდის? ფაქტიურად ჩვენ ერთის მხრივ ყავს აი აქ შიდა პოლიტიკურ ველზე პოლიტიკოსები და მათთან პირდაპირ გადაბმული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც გვიცხადებენ ჩვენ არა, მთელ საზოგადოებას საქართველოს, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული თანხები, რომელიც უნდა გამოვიყენოთ და რისთვის უნდა გამოვიყენოთ, თქვენ ამას არ გეტყვით. და ძალიან ცუდი მაგალითები გვაქვს, ერთი, მეორე, მესამე. თუნდაც იმ არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობა აი ესეთ მიტინგებში, სადაც თავრობის გადადგომას, სადაც ფიზიკურ დაპირისპირებას მოითხოვდნენ და სადაც კიდევ უკრაინაში დაწყებული ომი შესაძლებლობის ფანჯარად იქნა განხილული. ბატონ გია, აქედან გამომდინარე, რადასკვნა შეიძლება გააკეთოს? ეს არის კონკრეტულად რამდენიმე ორგანიზაციაზეა საუბარი, რომლებიც ასეთ პოლიტიკურ აქციებში და არა მარტო პოლიტიკურ აქციებში, თქვენ არაერთხელ განგიმარტავთ კონკრეტული არასამთავრობოები, რომლებიც პოლიტიკოსებით არის დაკომპლექტებული. ეს ამაზე საზოგადოების აზრი ცნობილია, ყველამ იცის. უბრალოდ, რატომ არ შეიძლება, რომ ისეთი სახის ცვლილებები, რომელიც უშუალოდ გამჭვირვალობას და თანხების დეკლარაციას
ეხება მაგალითად სხვა საკანონმდებლო ბაზის მიხედვით იყოს მოწესრიგებული, იმიტომ რომ აქ ამარასამთავრობების გარდა სხვა უამრავი ორგანიზაციებიც არიან, რომელთაც მართლაკეთილშობილური მიზნები აქვთ, მათ ექმნებათ ამით პრობლემა. თქვენ ამბობთ, რომ არ ექმნებათ. არის მაგალითად რეგიონული მედია, რომელიც ასეთი დაფინანსებით არსებობს და მაუწყებლობს, მათ არ აქვთ არანაირი პოლიტიკური განაცხადი, ხო ესეა? Расакурале, ратуна магас тхма. Ратуна, чересети, рац гамми мартавс да рац миткомс, эс имас арнишнос, ро киде адгзис аруна гави меорот, имтора чвени оппонентеби 100 гзис да 1000 гзис амобен ай ам сисулелес, ро эс ари русули канони да даамтаврес амастан лапараки, холод ара аргументебиши шесвлит, рогорц эс боло периодчи чамоакалибес эсет политика. Ну аргументებში არ უნდა შემოვიდნენ, კამაჩი არ უნდა შემოვიდნენ, ეს უნდა გაემეორო ხშირად. მაგრამ ყველას უჩდება ესეთი შეკითხვა, ან თვითონ დონორი ორგანიზაციები რატომ არ აკეთებენ პრინციპულ განცხადებას, როგორიც გააკეთა მაგალითად დემოკრატიის განვითარების ცენტრის პრეზიდენტმა ნედის პრეზიდენტმა კენ უოლაკმა, რომელმაც თქვა, რომ კატეგორიულად დაუშვებელია, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაცია დაფინანსებას იყენებდეს პოლიტიკური მიზნით. და სხვათა შორის, მთავარი თემა დღეს კიდე რაც შემიძლია დავამატო ამას ჩვენ საუბარს, არის ის, რომ შალვა პაპუაშვილთან და არა მარტო პარლამენტის თავმჯდომარესთან, სხვებთანაც ხშირად ყოფილა ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით, რომ არ გვინდა კანონის მიღება ამ თემაზე, ვინაიდან გამჭვირვალობა, რასაკურელი, ეს არის ევროპული სტანდარტი, გამჭვირვალობა, ეს არის არაევროპული სტანდარტი და ჩვენ ისედაც გავაკეთებთ ყველაფერი იმას, რაც საჭიროა. რაც დრო გადის, კი ერთხელ იყო რაღაც ეგეთი მცდელობა, მაგრამ რაც დრო გადის, ჩვენ ვხედავთ, რომ იქ დააფინანსეს ისეთი შეხვედრა, რომელსაც კულტურის თემაზე კონსულტაციები დაარქვეს და ჩამოყვანილი ყავდათ ექსპერტები, რომელიც ჩვენ ახალგაზრდებს ასწავლიდნენ, თუ როგორ უნდა დაუპირისპირდნენ ბულდოზერით და სხვა ფიზიკური რესურსებით, თქვათ, პოლიციას, ან როგორ უნდა განავითარონ დესტაბილიზაციის პროცესები. და შედეგიც მივიღეთ, იცით? შედეგი მივიღეთ, როდესაც ვიღაცამ მოლოტოვის კოქტეილი ისროლა ერთმა მეორემ. იქ იარაღის ხმარების თემაზე იყო, სულ ეხლა ხას. ეს ხომ არ მომიგონია და უცებ ჩავთვალე, რომ ვარ უცხოელი ვიღაცა ექსპერტი თუ რაკლებად ექსპერტი, რომელსაც ესეთი ინფორმაცია მიაწოდეს. იცით რა, საქართველოში ხორციელდება გარკვეული პროექტები, მილიონები შემოდის კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშზე და ისინი უარს აცხადებენ, რომ გამჭვირვალე გახადონ ეს ხარჯები. მეორე მხრივ კიდევ საეჭოა ის აქტივობები, რომლებსაც ისინი ამ თანხის გამოყენებით შთადიან. რატომ არ უნდა ქონდეს სურვილი თვითონ დონორ ორგანიზაციებს, ისევე როგორც კენ უოლაკს, რომელმაც განაცხადა, რომ კატეგორიულად მიუღებელია ეს, რომ ყველამ დაინახოს და დეპოლარიზაციაც ხო დამთავრდება ამით. ბატონ გია, აქ კიდევ ერთი საკითხია, დასავლეთის რეაქცია, როგორც შარშან, ისე წელსაც. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა განაცხადა, რომ ეს არ დაახლოებს საქართველოს ევროპულ მისწრაფებებს. მართალია, არ ყოფილა განმარტებული კონკრეტულად, ესე ვთქვათ, რა შეიცავს კანონი ისეც, რაც წინააღმდეგობაში ევროპულ მისწრაფებებთან, მაგრამ ასე არის დასმული საკითხი ჩვენს დასავლელი პარტნიორების მხრიდან. მაშინ თუ შეგიძლიათ თქვენ აგვიხსნათ, რის საფუძველზე კეთდება ესეთი განცხადებები, თქვენ რა ახსნათ აქ, როცა ამბობთ, რომ ეს კანონმდებლობა არაფრით არ განსხვავდება ევროპული კანონმდებლობისგან? არაფრით არ განსხვავდება, კი არა, განსხვავდება საკმაოდ სერიოზულად, არის ლოიალური და მხოლოდ გამჭვირვალობას ითხოვს. ეს ამერიკულთან შედარებით? მაშინ ამ განაპირობა ცალკეულ, არა მარტო ამერიკულთან შედარებით, საერთოდ რუსული კანონი თუ ვინმე საუკითხავს, ახალგაზრდებს მიმართავ, ერთი გადახედონ. იქ არის კონკრეტული პირების, ფიზიკური პირების და იურიდიული პირების თაობაზე შეზღუდვები და ძალიან მკაცრი შეზღუდვები და სისხლის სამართლის
პასუხისგებლობით დევნა და მთელი პროცესია, რომელიც აბსოლუტურად შორს აყენებს ნებისმიერ ასპექტში მათ კანონმდებლობას ქართული აი ამ შემოთავაზებული კანონპროექტისგან. Титон и мат შეიძლება შევეკითხოთ, იცით რა არის? საქართველოს არ არის რაღაცა ხელწამოსაკრავი ქვეყანა, რომელიც შეიძლება ესე დაამცირო და აი ამ დამცირებულ მდგომარეობაში ამყოფო უთხრა, რომ შენი საქმე არ არის, რასაც კეთქვი, ის უნდა გააკეთო. Მაგრამ თანასწორუფლებიანობა მით უმეტეს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში ჩვენი ეს პოზიციები გავეხსენოთ, თუნდაც რეიტინგები რამდენად ძლიერათა ვარ წარმოდგენილი ყველა მიმართულებით. გვავალებს ჩვენ, რომ დავიცვათ ჩვენი ღირსებაც და რაც მთავარია, საზოგადოების ღირსება დავიცვათ იმ შემოტევისგან, რაც ჩვენ დღეს გვაქვს ზოგიერთი პოლიტიკური ჯგუფებისაგან. ეხლა ამბობენ, რომ 22-მა ევროპარლამენტარმა ხელი მოაწერა გარკვეულ წერილს. 22-მა კი არა, ორმა ასეულმა და ცოტა მეტმა ევროპარლამენტარმა მხარი დაუჭირა რეზოლუციას, რომელიც ასახელებს ადამიანს, თქვათ კეზერაშვილს, როგორც მედია მენეჯერს და ითხოვს სანქციების დაწესებას ჩვენი ქვეყნისადმი. რა ვქნათ? თავი მოუხაროთ, სალფეხზე დავდგეთ, ქედი მოვიხაროთ თუ როგორ მოვიქცეთ იმისათვის, რომ აქ ყველაფერი გამჭვირვალე იყოს? ან რა არის ამაში? Თუ რაღაცა შავფულზე არ არის ბრძოლა იმისათვის, ვინ ჩაიგდებს ამას ხელთ, რაზეა ლაპარაკი? თუ უსამშობლოობას არ აქვს ადგილი, რასაც ხშირად ვამბობთ ხოლმე პროპაგანდისტული კომენტარების დროს, კი არ ქსიამოვნებს, მაშინ რაშია საქმე? Машин Рашия сакме, ратом гаიყვანა უკრაინამ თავისი ელჩი, მაშინ როდესაც ჩვენ საომარ მოქმედებებში ჩართვაზე ვარ ვთქვით. Рашия сакме, рато გამოაგდეს ჩვენი ელჩი უკრაინიდან? Ан ратоა ეს უკრაინის პოლიტიკური ესტაბლიშმენტი ესე აგრესიულად ჩართული შიდა პოლიტიკურ პროცესებში და ხალხს მოუწოდებს რევოლუციისაკენ? Ра ხდება ჩვენ თავს აი ამ კანონის გამო? ჩვენ ვამბობთ, რომ შექმნილი ვითარება ყოველას, ოპოზიციასაც, რადიკალურ ოპოზიციას, უმრავლესობას ავალებს, რომ თავის ხალხის მიმართ იყოს ანგარიშვალდებული. Შემოდის გარკვეული თანხა, იხარჯება გარკვეულ პროექტებში. Რა პრობლემაა? Და გეტყვით რა პრობლემაც არის. დააყენეთ, იცით როგორ პრობლემა? Რომ აეგრე იწყებენო რა, ჯერო იტყვიანო, რომ გამჭვირვალობა გვინდაო და მერე შემოიღებენო უკვე სისხლის სამართლის პასუხისგებლობებს. კი ბატონო. Თქვენ კაი ხალხო, როგორც იტყვიან. Რამეს რო ცუც გავაკეთებთ, ბერეგ ველაპარაკეთ, ხო? ეხლა ხო ელემენტარულს ვითხოვთ, არჩევნები მოდის. ხო არ შეიძლება, რომ ამ მავნებლობის სავსე, მავნებლობით გაჯერებულმა აი ამ გაერთიანებამ რადიკალური ოპოზიციის შეცდომაში შეყვანილი ახალგაზრდების მოლოტოვის კოქტეილი შეერაღებული ხალხის ნებაზე იაროს თელმა ქვეყანამ? გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ბატონ გია ვოლსკი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.